კაჭრეთის ზონის და კარდენახიდან ზემო გურჯაანის ჩათვლით სოფლების მაცხოვრებლებს 24 საათიანი წყალმომარაგება ექნებათ. სამუშაოების დასაწყებად საპროექტო ტენდერი უკვე გამოცხადდა. სამუშაოებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ასრულებს. პროექტის ფარგლებში სრულად შეიცვლება შიდა ქსელები, სათავე ნაგებობები და ჭაბურღილები. სამუშაოებზე 78 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. ორ ეტაპად გამოცხადდა ტენდერი 24 საათიანი წყალმომარაგებასთან დაკავშირებით. ეს მოიცავს ტერიტორიებს სოფელ კარდენახიდან, სოფელ გურჯაანის ჩათვლით ყველა სოფელს და უკან ამხრივ თითქმის ყველა სოფელს. ყველგან მიმდინარეობს საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტაციაზე მუშაობა, ვინაიდან ტენდერი თვითონ ასია დიზაინ ბილდით, იგივე აკეთებენ ჯერ პროექტს და იგივე კომპანია აწარმოებს სამუშაოებს. სოფელ გურჯაანში, ქვემო წითელ უბანში, სოფელ ვეჯინში, სკოლის უბანში უკვე დაწყებულია სამუშაოები. თვითონ ტენდერი არის საკმაოდ მოცულობითი და აქედან გამომდინარე ერთ წელზე და ზოგ შემთხვევაში წელიწადზე მეტი აქვს სამუშაოების მოწოდების ვადა, სადღაც წელიწად ნახევრამდე აქვს ვადები.